მოგესალმებით თქვენ უყურებთ sdasu TV საინფორმაციო გამოშვებას დღის მთავარ ამბებს საბა ხვიჩია გაგაცნობთ. ევროპარლამენტმა აღმოსავლეთ პარტნიორობის სამითან დაკავშირებულ რეზოლუციას, რომელიც საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვას მხარდაჭერას ითვალისწინებს, კენჭი უყარა. აღნიშნულ რეზოლუციას მხარი 519-მა ევროდეპუტატმა დაუჭირა, წინააღმდეგ 114 წავიდა, ხოლო 57-მა ევროდეპუტატმა თავი შეიკავა. პროცედურის თანახმად მიღებული რეზოლუცია ევროკომისიასა და ევროკავშირის საბჭოს გადაეგზავნება. აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტი 2 წელიწადში ერთხელ იმართება და აჯამებს აღმოსავლეთ პარტნიორობის პოლიტიკის ფარგლებში წევრი ქვეყნების მიერ მიღწეულ პროგრესს და განსაზღვროს თანამშრომლობის ახალ მიმართულებებს. წლევანდელი სამიტი 24 ნოემბერს ქალაქ ბრიუსელში გაიმართება. შეგახსენებთ, რომ საქართველო წლებია დამსახურებულად მიიჩნევა აღმოსავლეთ პარტნიორობის ლიდერად დემოკრატიული და ეკონომიკური რეფორმების განხორციელების თვალსაზრისით. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი ევროპარლამენტის მიერ რეზოლუციის მიღების საკითხს Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ეხმაურება. მივესალმებით ევროპარლამენტის დეპუტატთა აბსოლუტური უმრავლესობის მხარდაჭერით აღმოსავლეთ პარტნიორობის შესახებ ანგარიშის მიღებას, რაც მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა მოახლოებული სამიტის წინ და ევროკავშირის კიდევ ერთი მხარდაჭერი გზავნილია საქართველოსა და პარტნიორი ქვეყნების მიმართ, აღნიშნავს პრემიერი. მისი შეფასებით ევროპარლამენტარების რეკომენდაციებში ასახულია სრული მხარდაჭერა საქართველოსთვის პრიორიტეტული საკითხების მიმართ, როგორიცაა საქართველოს ევროპული მისწრაფებები და საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებში გრძელვადიანი მიზნების დასახვის აუცილებლობა. ევროპარლამენტის მიერ საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის ინტეგრაციის მხარდაჭერი რეზოლუციის მიღებას პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე თამარ ჩუგოშვილის ეხმაურება. მისი განცხადებით, რეზოლუციის მიღებას ხელი შეუწყო სამი ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარეების ერთობლივმა წერილმა, რომლის მიხედვითაც საქართველომ, უკრაინამ და მოლდოვამ ევროპარლამენტს მოუწოდეს აღმოსავლეთ პარტნიორობის ბრიუსელის სამიტის წინ მხარდაჭერი რეზოლუცია მიეღო. სამი ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარეების ერთობლივი განცხადება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ინიციატივით მომზადდა და მას ხელი ირაკლი კობახიძესთან ერთად მოლდოვის პარლამენტის თავმჯდომარე და უკრაინის რადას თავმჯდომარეები აწერენ. ეს რეზოლუცია ეფუძნება და ამ რეზოლუციის მიღებას ხელი შეუწყო სამი სპიკერის პარლამენტის სამი სხვადასხვა ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებამ და წერილმა, რომელიც ერთობლივად შემუშავდა სამი ქვეყნის თანამშრომლობის შედეგად და რეზოლუციაში არის მოცემული ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტები, როგორც პოლიტიკური მხარდაჭერის კუთხით, ასევე არის ნათლად გამოკვეთილი ევროპარლამენტის ნება, რომ გაიზარდოს საქართველოს მხარდაჭერა და დაფინანსება ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციისთვის, განხორციელებისთვის საქართველოში, რაც ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერაა. ევროკავშირს საქართველოს ბიზნეს საბჭოს ორგანიზებითა და საქართველოში ვიშეგრადის 4-ეულის ქვეყნების საელჩოების მხარდაჭერით სასტუმრო ქორთიათ მერიოტში კონფერენცია გაიმართა. კონფერენციის მიზანი საქართველოსა და ვიშეგრადის ქვეყნებს შორის არსებული სავაჭრო და ეკონომიკური თანამშრომლობის პერსპექტივების განხილვა და აღნიშნულ ქვეყნებს შორის ეკონომიკური გამოცდილების გაზიარება იყო. კონფერენცია ბიზნეს საბჭოს გენერალურ მდივან ზვიად ჭუმბურიძესთან ერთად საქართველოს ვიცე-პრემიერმა, საგარეო საქმეთა მინისტრმა მიხეილ ჯანელიძემ გახსნა. ღონისძიების მონაწილეებს სიტყვით მიმართეს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ გენადი არველაძემ, ევროკავშირის ელჩმა საქართველოში იანოშ ჰერმანმა, ვიშეგრადის 4-ეულის ქვეყნების ელჩებმა, ასევე საქართველოში BP-ისა და EBRD-ის წარმომადგენლების ხელმძღვანელებმა. ღონისძიებას 100-ზე მეტი კომპანიის წარმომადგენელი, ასევე საქართველოში აკრედიტირებული დიპლომატიური კორპუსის წევრები და სამთავრობო უწყობების წარმომადგენლები დაესწრნენ. ღონისძიების ფარგლებში ქართული ღვინის დეგუსტაცია მოეწყო. საქართველოსა და ბრაზილიის ფედერაციულ რესპუბლიკას შორის ტურიზმის სფეროში თანამშრომლობის შეთანხმებას მოეწერა ხელი. შეთანხმებას ბრაზილიისა და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრებმა მოაწერეს ხელი. ბრაზილიის საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოში ოფიციალური ვიზიტით პირველად იმყოფება. შეთანხმებაზე ხელმოწერის შემდეგ მინისტრებმა ერთობლივი პრესკონფერენცია გამართეს. ჩვენ დღეს ხელი მოვაწერეთ ტურიზმის სფეროში თანამშრომლობას. ხედავთ დიდ პოტენციალს ჩვენი სავაჭრო ურთიერთობების დასავითარებლად, მიუხედავად გეოგრაფიული დისტანციისა, არსებობს ამისთვის ძალიან კარგი შესაძლებლობები. პირველ რიგში თქვენი ბაზრიდან გამომდინარე და მეორე საქართველოს შესაბამისი სავაჭრო რეჟიმებით რეგიონში, იმ ინვესტიციებით, ინფრასტრუქტურული ინვესტიციებით, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ და ვუკავშირდებით რეგიონის და რეგიონის მიღმა ქვეყნებს და წარმოადგენს ერთ-ერთ მნიშვნელოვან
ადგილს ბიზნესის საკეთებლად რეგიონში. ამისათვის ჩვენ ვახორციელებთ შესაბამის რეფორმებს და გვაქვს შესაბამისი საინვესტიციო გარემო და გვინდა ვიხილოთ უფრო მეტი ბრაზილიური კომპანიები საქართველოში. ჩვენ ვისაუბრეთ სავაჭრო მისიაზე, რომელიც იგეგმება და განხორციელდება მომავალ წელს და დარწმუნებული ვართ, რომ ეს სავაჭრო მისია ბრაზილიიდან ახალ შესაძლებლობების იდენტიფიცირებას მოახდენს. ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენს თანამშრომლობაზე გაერთლების სფეროში. ჩვენ უკვე თანამშრომლობთ, ჩვენი დიპლომატიური სასწავლებლები თანამშრომლობენ და ამ მიმართულებით ვხედავთ ახალ შესაძლებლობებს, ისევე როგორც ჩვენ გვიხარია, რომ უკვე გვყავს სტუდენტები სამედიცინო უნივერსიტეტში ბრაზილიიდან და გვინდა რომ ვიხილოთ კიდევ უფრო მეტი სტუდენტი საქართველოში. ხალხთაშორისი კონტაქტები არის უმნიშვნელოვანესი იმისათვის, რომ ეს მაღალი დონის პოლიტიკური თანამშრომლობა კიდევ უფრო გაძლიერდეს და გამყარდეს. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ ჩვენს თანამშრომლობაზე სპორტის მიმართულებით, კინემატოგრაფიის მიმართულებით და აღვნიშნეთ, რომ მომავალი წელი არის 25 წლის თავი ჩვენი დიპლომატიური ურთიერთობების დამყარებისა და გვინდა რომ ეს წელი მაქსიმალურად აქტიურად აღინიშნოს ყველა ამ მიმართულებით. ასევე შევთანხმდით, რომ ჩვენ გავაგრძელებთ და გავააქტიურებთ მუშაობას საკანონმდებლო ბაზის სრულყოფის მიმართულებით, ისეთი შეთანხმებები, როგორიც არის საბაჟო სფეროში თანამშრომლობა, სოფლის მეურნეობის სფეროში, ფიტოსანიტარიის მიმართულებით, თუ ასევე ჩვენი თანამშრომლობა საინვესტიციო შეთანხმების მიმართულებით, საგადასახადო მიმართულებით და ჩვენ გვინდა შევქმნათ ის ჩარჩო, რომელიც ბიზნესს კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას მიცემს ახალი პროექტების გასავითარებლად. ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენს თანამშრომლობაზე საერთაშორისო ფორმატებში, გაეროს ფორმატში არის ბევრი საკითხი, სადაც ჩვენ უკვე წარმატებით თანამშრომლობთ და მომავალშიც გავაგრძელებთ ჩვენს მუშაობას იმ პრინციპების დაცვით და ხარდაჭერით, რომელიც უკავშირდება ჩვენს საერთო ღირებულებებს, საერთო ხედვებს და რაც თავარია ეფუძნება საერთაშორისო სამართლის ნორმებს. ჩვენ ძალიან ვაფასებთ ბრაზილიის მტკიცე მხარდაჭერას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტისადმი და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს მტკიცე მხარდაჭერა ასევე ხელს შეუწყობს მომავალშიც საქართველოს ცდილობებს დაარეგულიროს კონფლიქტი მშვიდობიანი გზით, მოხდეს ჩვენი ტერიტორიის დეოკუპაცია, გაერთიანება, კონფლიქტით დაშორიშორებული საზოგადოებების შერიგება და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს სამშვიდობო მიდგომები იქნება მხარდაჭერილი მომავალშიც ჩვენი პარტნიორების მხრიდან. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ქალაქ აშხაბადაში ხელი მოეწერა ახალი სატრანსპორტო დერეფნის ლაპის ლაზულის შეთანხმებას. შეთანხმებას საქართველომ 4 ქვეყანასთან ერთად მოაწერა ხელი. დოკუმენტს ხელი მოაწერეს პროექტში ჩართული ქვეყნების ავღანეთის, თურქმენეთის, აზერბაიჯანის, საქართველოსა და თურქეთის წარმომადგენლებმა. საქართველოს მხრიდან ლაპის ლაზულის შეთანხმებას ხელი მოაწერა საქართველოს ვიცე-პრემიერმა, საგარეო საქმეთა მინისტრმა მიხეილ ჯანელიძემ. შეთანხმება ითვალისწინებს პროექტში ჩართულ ქვეყნებს შორის სატრანსპორტო ურთიერთობების ხელშეწყობას, რაც გულისხმობს ტვირთების და მგზავრების დაუბრკოლებელი გადაადგილების ხელშეწყობას, სატრანზიტო მოძრაობასთან დაკავშირებული ადმინისტრაციული საკითხების და პროცედურების ჰარმონიზაციას. საქართველოს ვიცე-პრემიერის შეფასებით, ამ პროექტში ჩართულობით საქართველო გახდა კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი საერთაშორისო სატრანზიტო დერეფნის მონაწილე. საგარეო საქმეთა მინისტრმა მიხეილ ჯანელიძემ აშხაბადაში ავღანეთის ეკონომიკური განვითარების საკითხებზე მე-7 საერთაშორისო კონფერენციაში მონაწილეობა მიიღო და სიტყვით გამოვიდა. სიტყვით გამოსვლისას ვიცე-პრემიერმა ყურადღება გაამახვილა რეგიონალურ ფორმატებში თანამშრომლობის მნიშვნელობაზე, როგორც ავღანეთის, ასევე რეგიონის სხვა ქვეყნების განვითარებისთვის. მიხეილ ჯანელიძემ ხაზი გაუსვა ავღანეთსა და რეგიონის ქვეყნებთან სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების განვითარების დიდ პოტენციალს, განსაკუთრებით გამოყო ტრანსპორტის სფერო, რომელიც მისი
შეფასებით სტრატეგიული მნიშვნელობის მატარებელია. როგორც მიხეილ ჯანელიძემ აღნიშნა, საქართველოს დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ახალი სატრანზიტო მარშრუტებში მონაწილეობას. მიხეილ ჯანელიძემ ისაუბრა საქართველოს მთავრობის წარმატებულ ეკონომიკურ რეფორმებზე. ასევე ყურადღება გაამახვილა 28 და 29 ნოემბერს დაგეგმილ თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმზეც. საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა საქართველოში ვიზიტით მყოფ ბრაზილიის ფედერაციული რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრს სახელმწიფო ჯილდო გადასცა. პრეზიდენტის ადმინისტრაციის ინფორმაციით ღირსების ორდენი მინისტრს საქართველოს მიმართ გამოხატული განსაკუთრებული თანადგომისთვის, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტისა და საქართველო-ბრაზილიის ურთიერთობების გაღრმავების საქმეში შეტანილი წვლილისთვის გადაეცა. საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა პრეზიდენტის სარეზერვო ფონდის დაფინანსებით განხორციელებული ის პროექტები შეაჯამა, რომლებიც სოფლის საჯარო ბიბლიოთეკების აღდგენა, მოდერნიზაცია, გაძლიერებას ითვალისწინებს და რომელიც 2014 წლიდან საქართველოს საბიბლიოთეკო ასოციაციისა და ეროვნული ბიბლიოთეკების ჩართულობით განხორციელდა. გიორგი მარგველაშვილი განხორციელებული პროექტების მონაწილე ბიბლიოთეკარებს შეხვდა და ქვეყნის ერთგული სამსახურისათვის მადლობა გადაუხადა. გიორგი მარგველაშვილის განცხადებით, ყველა ის პროექტი, რომელიც პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან ფინანსდება და რომელიც სოფლის ბიბლიოთეკების გაძლიერებასა და როლის გაზრდას ისახავს მიზნად, ასევე ემსახურება ქვეყნის განვითარების პროცესებში საზოგადოების აქტიურად ჩართვის უზრუნველყოფას, იმ რწმენის გაზრდას, რომ საქართველოს თითოეული მოქალაქე განსაზღვრავს საკუთარი სამშობლოს მომავალს, გეგმავს და ავითარებს საკუთარი ქვეყნის ყოველდღიურ ცხოვრებას. ბიბლიოთეკა არის ის ადგილი, სადაც კაცობრიობა ინახავს თავის ცოდნას იმისთვის, რომ შექმნას ახალი. რეალურად თქვენ ხართ კონკრეტულ ქალაქებში, სოფლებში იმ ცოდნის მატარებელი და მიმცემი საზოგადოებისთვის, რომლის საფუძველზეც უნდა შეიქმნას ხვალინდელი დღე ჩვენი ქვეყნის და ჩვენი საზოგადოების. ეს ხვალინდელი დღე უნდა განაპირობონ იმ ადამიანებმა, რომლებიც თქვენ გეურთიერთებიან. მათი ემოციით, მათი იმედით, მათი სწრაფვით მომავლისკენ უნდა შეიქმნას კიდევ უფრო უკეთესი ქვეყანა და ჩვენი სამშობლო. და მთავარი რაც ჩემთვის აი ამ პროცესში არის და რაც მე მინდა თქვენ გაგიზიაროთ, მდგომარეობს იმაში, რომ თითეული მოქალაქე, რომელიც თქვენ გეურთიერთებათ, რომელიც თქვენ გეკითხებათ, რომელიც თქვენგან პასუხსელის, თუნდაც იმის თაობაზე რა ახალი წიგნი წაიკითხონ, ან რა ახალი ინფორმაცია მოიძიონ, ან როდესაც რაღაცა პრობლემები არის ხოლმე, სად მოიძიონ შესაბამისი ინფორმაცია ამა თუ იმ პროცესის შესახებ. აი ამ თითოეულ მოქალაქეს მინდა რომ თავარი უთხრათ პირადად ჩემგან, რომ ეს ქვეყანა თავიდან ბოლომდე არის მათი. რომ ისინი არიან ამ ქვეყნის ბატონ პატრონები. რომ ყველა პროცესი, ყველა ამბავი, ყველა პოლიტიკოსი მხოლოდ და მხოლოდ ერთში, მათ სამსახურში უნდა იდგეს და დგას. აი ეს დარწმუნებულობა მოქალაქის, რომ ქვეყანა მათ ეკუთვნით და რომ ისინი არიან მფლობელებიც და პასუხისგებელიც ქვეყნის ხვალინდელ დღეზე არის მთავარი რაც კიდევ უფრო უნდა გაძლიერდეს ჩვენ საზოგადოებაში. პრეზიდენტის დახმარებით აღნიშნული პროგრამა 2015 წლიდან ხორციელდება, სხვადასხვა სახის დახმარებებს ითვალისწინებდა ეს. პირველად იყო წიგნადი ფონდით შევსება ბიბლიოთეკებისა და მათი ფონდები არ შევსებულა საბჭოთა პერიოდის შემდგომ, ხოლო ამის მერე გაგრძელდა სოფლის ბიბლიოთეკების ინტერნეტიზაციის პროექტი, სადაც აღიჭურვა ყველა სოფლის ბიბლიოთეკა ინტერნეტითა და კომპიუტერული ტექნოლოგიებით და ამას დაემატა კიდე ბოლო ხანს ერთი კომპონენტი, რომელიც უმნიშვნელოვანესია ჩვენი აზრით და პრეზიდენტმა ძალიან მოიწონა ეს იდეა, ეს გულისხმობს ბიბლიოთეკარს როგორც თემის მობილიზატორს, ანუ ბიბლიოთეკარი არა მხოლოდ ინფორმაციის გამცემია ამ შემთხვევაში, არამედ სხვადასხვა სოციალური და ყოფითი პრობლემების მოგვარებაში ეხმარება თემს. ცხადია ბიბლიოთეკარებმა გაიარეს ძალიან მრავალი ტრეინინგი, სხვადასხვა კვალიფიკაციის ამაღლების კურსები და დღეს თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ბიბლიოთეკები სწორედაც რომ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი სოფელში და ამ ბიბლიოთეკების მეშვეობით სოფელს აღარ აქვს კონტაქტი დაკარგული უკვე დედაქალაქთან, ცენტრალურ ქალაქებთან და ასე შემდეგ.
საქართველოს პირველი ვიცე-პრემიერი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი დიმიტრი ქუმსიშვილი ბელარუსის პრემიერ-მინისტრის მოადგილეს მიხაილ რუსის შეხვდა. შეხვედრაზე საქართველო-ბელარუსის ორმხრივი სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობები განიხილეს. შეხვედრაზე დადებითად შეფასდა საქართველოსა და ბელარუსის პრემიერ-მინისტრების გადაწყვეტილებით ჩამოყალიბებული სავაჭრო-ეკონომიკური ჯგუფის მუშაობა, რომელიც პოზიტიურ ეკონომიკურ მაჩვენებელში უკვე აისახა. ასევე გამახვილდა ყურადღება ერთობლივ პროექტებზე, მათ შორის საქართველოში ბელარუსული წარმოების ლიფტების შემოტანა დამონტაჟების პერსპექტივაში კი მათი საქართველოში აწყობის შესახებ. გარდა ამისა, საუბარი წარიმართა სოფლის მეურნეობის სფეროში თანამშრომლობის გაღრმავებაზეც. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მმართველობის სფეროში მოქმედი სიპ მონაცემთა გაცვლის სააგენტოსა და ICT ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით რიგით მეათე ყოველწლიური რეგიონული კონფერენცია გაიხსნა. კონფერენციის მთავარ თემას კიბერუსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხები და ინფორმაციული ტექნოლოგიების განვითარების მიმართულებები წარმოადგენს. ღონისძიება საქართველოს იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა გახსნა. კიბერუსაფრთხოების კონფერენცია უკვე მეათე წელია ტარდება. წლევანდელი კონფერენცია 30-ზე მეტი ქვეყნის 600-მდე წარმომადგენელს მასპინძლობს. კონფერენცია 17 ნოემბერს წლის საუკეთესო IT პროექტების ავტორთა დაჯილდოების ცერემონიალით დასრულდება. ჩვენ დღეს ვზეიმობთ რიგით მეათე საიუბილეო ღონისძიებას საქართველოში ყველაზე დიდი IT ინდუსტრიის კონფერენციისა, რომელიც ძალიან სიმბოლურია, რომ აგვისტოს ომის მერე 2008 წელს დაფუძნდა და დღეს არის ძალიან მასშტაბური. დღეს ჩვენ გვყავს მონაწილეთა რეკორდული მაჩვენებელი, რომლებიც არამხოლოდ მეზობელი, არამედ შორი ქვეყნებიდანაც გვესტუმნენ. ესენი არიან ადამიანები, ვინც პროფესიონალია თავის სფეროში, IT სფეროში და საინტერესო პროექტებს წარმოადგენს იმასთან დაკავშირებით, თუ სახელმწიფო მმართველობის სფეროში, სახელმწიფოსა და ბიზნეს შორის ურთიერთობაში და მოქალაქეებთან ურთიერთობაში როგორ უნდა გამოვიყენოთ IT, ახალი ტექნოლოგიები. ჩემი მხრიდან იმას დავამატებდი, რომ იუსტიციის სამინისტრო უკვე მეათე წელია არის ტრადიციული მხარდამჭერი ამ ორგანიზაციის მონაცემთა გაცვლის სააგენტოს სახით, რომელიც კიბერუსაფრთხოების პრევენციას ემსახურება ქვეყანაში და ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ უნდა გაუსწოროთ თვალი ჩვენთვის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევას ის, რომ ახალი ტექნოლოგიები არა მხოლოდ დიდ ქალაქებში, არამედ სოფლებშიც იყოს ბავშვებისთვის, მათ შორის ხელმისაწვდომი, რასაც ემსახურება სწორედ ჩვენი საზოგადოებრივი ცენტრების პროექტიც. ყოველწლიური კონფერენცია ინფორმაციული ტექნოლოგიების და კიბერუსაფრთხოების შესახებ უკვე მეათე ტარდება, ეს საიუბილეო თარიღია. მინდა გითხრათ, რომ ამ კონფერენციამ უკვე მოიპოვა, დაიმკვიდრა თავი რეგიონში როგორც ერთ-ერთმა ყველაზე უფრო მნიშვნელოვანმა ღონისძიებამ. ამ კონფერენციას ესწრებიან როგორც საქართველოს, ასევე უცხო ქვეყნების, როგორც რეგიონის, ასევე რეგიონს გარეთ ევროპიდან ჩამოდიან ბევრი მონაწილეები და ესწრებიან როგორც საჯარო, ასევე კერძო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ექსპერტები. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ, რომელიც დელეგაციასთან ერთად ოფიციალური ვიზიტით რუმინეთში იმყოფებოდა, ანთიმოზ ივერიელის სახელობის ტაძარი დაათვალიერა. ირაკლი კობახიძეს ეპისკოპოსმა ვარლამ პლოეშტიანომ უმასპინძლა და სტუმრობისთვის მადლობა გადაუხადა. ეპისკოპოსმა საქართველოს პარლამენტის დელეგაციის წევრები დალოცა და პარლამენტის თავმჯდომარეს წმინდა ანთიმოზ ივერიელის ხატი უსახსოვრა. იმედი მაქვს დადგება დრო, როდესაც დევნილთა სამინისტრო საჭიროება აღარ იქნება, რადგან დევნილები დაბრუნებულები იქნებიან თავიანთ სახლებში. ამის შესახებ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა მინისტრმა სოძარ სუბარმა პალიტრანიუსის გადაცემაში 360 გრადუსი მთავრობის მიერ დაანონსებული მმართველობის ეფექტიანობის რეფორმის კომენტირებისას განაცხადა. ჩვენ სამინისტროში არის რამდენიმე ფუნქცია, რომელიც სამინისტროს გაუქმების შემთხვევაში შესაძლებელია შეიერთონ სხვა სამინისტროებმა. მაგალითად, სოციალური კომპონენტი ჯანდაცვის სამინისტრო, მშენებლობის კომპონენტი ინფრასტრუქტურის სამინისტრო, უცხოელი ლტოლვილების საკითხები იუსტიციამ. გარკვეულ ეტაპზე შესაძლოა ჩვენი სამინისტროს საჭიროებაც აღარ იყოს, აღნიშნა სოზარ სუბარმა.
არავინ აპირებს უსამართლოდ და ულოგიკოდ დაერევოს თანამშრომლებს და სამართლიანობის პრინციპის გარეშე მოხდეს ოპტიმიზაცია. ამის შესახებ საქართველოს პარლამენტის წევრმა გზაზა გაბუნიამ პალიტრანიუსის გადაცემაში 360 გრადუსი მთავრობის მიერ დაანონსებული მმართველობის ეფექტიანობის რეფორმის კომენტირებისას განაცხადა. მისი თქმით, პარლამენტი მოისმენს შესაბამისი სამინისტროების წინადადებებს და გეგმას ოპტიმიზაციასთან დაკავშირებით და გადაწყვეტილებას ისე მიიღებს. საქართველოს პარლამენტის უმრავლესობის ლიდერის არჩილ თალაკვაძის განცხადებით ელექტროტრანსპორტის იმპორტი და მიწოდება ნულოვანი ტარიფით დაიბეგრება, ხოლო მოპედების და მოტოციკლეტების გამბაჟება ძრავის მოცულობის მიხედვით მოხდება. აღნიშნულთან დაკავშირებული საკანონმდებლო ცვლილებები პარლამენტმა მესამე მოსმენით დაამტკიცა. აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილება ხელს შეუწყობს ეკოლოგიურად სუფთა და გარემოსადმი ნაკლებად საზიანო ტრანსპორტის გამოყენებას. ინიციატივას, რომელიც საპარლამენტო უმრავლესობას ეკუთვნის, ოპოზიციამ დაუჭირა მხარი. და ინტერპრეს ნიუს არჩილ თალაკვაძემ. აღნიშნული კანონპროექტის ინიციატორები თავად არჩილ თალაკვაძე, პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე კახა კუჭავა და უმრავლესობის წევრი მამუკა მდინარაძე არიან. საქართველოს შეიარაღებული ძალების მეორე ქვეითი ბრიგადის ბაზაზე სახმელეთო ჯარების დასავლეთ სარდლობაში შემავალი ქვედანაყოფების უწყებათა შორის სამეთაურო საშტაბო სწავლება დიდგორი 2017 მიმდინარეობს. სასწავლო პროცესს სწავლების ხელმძღვანელი შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსის მოადგილე ბრიგადის გენერალი ზაზა ჩხაიძე დაესწრო. გენერალური შტაბის უფროსის მოადგილემ სამეთაურო საშტაბო სწავლების მართვის პუნქტი მოინახულა. სახმელეთო ჯარების დასავლეთ სარდლობის სარდალმა ბრიგადის გენერალმა გიორგი მათიაშვილმა მას საინფორმაციო ბრიფინგი ჩაუტარა და სწავლების მიმდინარეობის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. უწყებათა შორის სამეთაურო საშტაბო სწავლება დიდგორი 2017 სახმელეთო ჯარების აღმოსავლეთ და დასავლეთ სარდლობებში 5 დღის განმავლობაში გაგრძელდება. სწავლებაში საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან ერთად სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურა და საერთაშორისო ორგანიზაციები არიან ჩართული. დიდგორი 2017 გენერალურ შტაბსა და სარდლობებს შორის სტრატეგიულ და ოპერატიულ დონეზე ურთიერთგაგებისა და კოორდინაციის გაღრმავებას, ასევე კრიზისული და საომარი სიტუაციების დროს სამთავრობო უწყებებს შორის ურთიერთქმედების დახვეწას ისახავს მიზნად. სწავლება დიდგორი 2017-ის ფარგლებში მოვინახილეთ დასავლეთ სარდლობა, მოვისმინე ბრიფინგი, მე შემიძლია ვთქვა, რომ ბრიფინგი წარმატებით იყო ჩემს წინაშე წარდგენილი, დასავლეთ სარდლობა ფლობს იმ ინფორმაციას, რომელიც სისტემაშია შეყვანილი და მოვლენებს, ფაქტიურად მოვლენებს ასახავს. უსურვეთ წარმატება დასავლეთ სარდლობას და უსურვეთ კარგი დასრულება სწავლების. ალგეთის საწვრთნელ ბაზაზე M240 ბიტყვიამფრქვევის მოვლა, შენახვისა და ექსპლუატაციის კურსი დასრულდა. სამხედრო მოსამსახურეებს კურსის დასრულება წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლის მოვალეობის შემსრულებელმა პოლკოვნიკმა როინ ფაილოძე მიულოცა და ამერიკელ ინსტრუქტორებთან ერთად კურსის დასრულების დამადასტურებელი სერტიფიკატები გადასცა. პოლკოვნიკმა როინ ფაილოძემ ამერიკულ მხარეს მხარდაჭერისა და სწავლების წარმატებით ჩატარებისთვის მადლობა გადაუხადა. სწავლებაში საქართველოს შეიარაღებული ძალების სხვადასხვა ქვედანაყოფებიდან 40 სამხედრო მოსამსახურე მონაწილეობდა. კურსდამთავრებული სამხედროები მომავალი წლიდან თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის ფარგლებში სხვა ჯარისკაცებს მოამზადებენ. კურსი თეორიული და პრაქტიკული ნაწილისგან შედგებოდა, რომლის ფარგლებში მსმენელი იარაღის მახასიათებლებს, დაშლა აწყობას, მოვლა შენახვის წესებს გაეცნენ და უახლეს ამერიკული ტყვიამფრქვევებიდან საწყისის სროლისა და საკვალიფიკაციო სროლის საბარჯიშოები განახორციელეს. M240 ბიტყვიამფრქვევის მოვლა შენახვისა და ექსპლუატაციის კურსი საქართველოში პირველად გაიმართა. M240B ტიპის ტყვიამფრქვევი, რომელიც იყო საკმაოდ საინტერესო, გავეცანით ტყვიამფრქვევის ტაქტიკურ მახასიათებლებს, შევისწავლეთ ტყვიამფრქვევის თითოეული დეტალი, თუ რაც უნდა შევასწავლოთ შემდგომში ქვედანაყოფში, პირად შემადგენლობას და რომელიც უახლოეს პერიოდში შემოვა საქართველოს შეიარაღებულ ძალებში. მინდა ვისარგებლო ასევე შემთხვევით და მადლობა მოუხადო იმ პირად და შემადგენლობას, ვინც დაგვეხმარა ჩვენ ამ ცოდნის გაღრმავებაში ამერიკელ ინსტრუქტორებს, ქართველ ინსტრუქტორებს და თარჯიმნებს, რა თქმა უნდა. დღეს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი კურსი დავასრულეთ. ქართულ სამხედროებს ვასწავლიდით, თუ როგორ უნდა მართონ და შეინახონ M240 ტყვიამფრქვევი. ქართველი ჯარისკაცები ძალიან მოტივირებულები არიან და სწრაფად ითვისებენ სიახლეს. დღეს კურსის მონაწილეებს უკვე ყველა უნარჩვევა აქვთ, რომ სათანადოდ შეძლონ ამერიკული ტყვიამფრქვევის გამოყენება საველე პირობებში. პირადად მე ტყვიამფრქვევის გამოყენებისა და სწავლების შესაბამისი კვალიფიკაცია გამაჩნია. მიამაყება, რომ კურსმა ბევრი ახალი მოკავშირე და მეგობარი შემძინა.
შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის პოლიციის დეპარტამენტის ბათუმის საქალაქო სამმართველოს თანამშრომლებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად 1977 წელს დაბადებული პირი განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით ბათუმში დააკავეს. სამართალდამცველებმა ბრალდებულის პირადი და საცხოვრებელი ბინის ჩხრეკისას ნარკოტიკული საშუალებები ამოიღეს. გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შენახვა შეძენის ფაქტზე მიმდინარეობს. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ჩრდილოეთ კორეის ბირთვული პროგრამის ირგვლივ არსებული სიტუაცია გადაუდებელ ქმედებებს ითხოვს. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა თეთრ სახლში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. დონალდ ტრამპმა აღნიშნა, რომ აზიის ტურნეს მისი ერთ-ერთი მთავარი მიზანი მსოფლიოს ჩრდილოეთ კორეის ბირთვული საფრთხის წინააღმდეგ გაერთიანება იყო. ჩრდილოეთ კორეის მხრიდან საფრთხე წინა ადმინისტრაციების დროს მუდმივად იზრდებოდა და ახლა ეს საფრთხე გადაუდებელი ქმედებების განხორციელებას ითხოვს, განაცხადა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა. მისი თქმით, ჩინეთის ლიდერმა სი ძინპინმა აღიარა, რომ ბირთვული იარაღის მქონე ჩრდილოეთ კორეა სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენს ჩინეთისთვის. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ასევე განაცხადა, რომ ჩინეთმა პირობა დადო კეთილსინდისიერად შეასრულოს გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციები ჩრდილოეთ კორეასთან მიმართებაში. ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ პირობა დადო, რომ ირანი სირიაში თავს ვერ დაიმკვიდრებს. მისი თქმით, საერთაშორისო თანამეგობრობამ ერთად უნდა იმუშაოს, რათა ირანის აგრესია შეაჩეროს. ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ირანის ბირთვულ პროგრამაზე მიღწეული შეთანხმებას გააკრიტიკა. ჩვენ უნდა ვუზრუნველყოთ, რომ ირანმა არასდროს მიიღოს ბირთვული შეიარაღება. ეს ის ხაზია, რომელიც ირანმა არ უნდა გადაკვეთოს. ირანის ბირთვულ პროგრამაზე შეთანხმება ამ მიზნის მიღწევას ვერ უზრუნველყოფს. პირიქით, აწლეულის შემდეგ ირანი შეძლებს ბირთვული იარაღის წარმოებას, დაზინა ისრაელის პრემიერ-მინისტრმა. აზერბაიჯანში 5.7 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრის შედეგად 2 საცხოვრებელი სახლი დაინგრა, 8 კი დაზიანდა. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით, მიწისქვეშა ბიძგები მთელი ქვეყნის მასშტაბით 2-ჯერ იგრძნეს. სააგენტო ტრენდის ინფორმაციით, მიწისძვრა ადგილობრივი დროით 23 საათსა და 50 წუთზე დაფიქსირდა. ეპიცენტრი ქალაქებში ბარდასა და გეიჩაიში იყო. საცხოვრებელი სახლების დაზიანების გარდა წყობრიდან გამოვიდა ელექტროგადამცემი ხაზები და რამდენიმე დასახლება ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. აზერბაიჯანში მომხდარი მიწისძვრა საქართველოშიც იგრძნობოდა. როგორც ინტერპრეს ნიუს სეისმური მონიტორინგის ცენტრში განუცხადეს, აზერბაიჯანში მიწისძვრა საქართველოს საზღვრიდან 171 კილომეტრის მოშორებით მოხდა. ზიმბაბვეს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ოპოზიციის ლიდერი მორგან ცვანგირაი ქვეყანაში დაბრუნდა. ამის შესახებ ბრიტანული ტელეარხი Sky News იუწყება. ტელეარხის კორესპონდენტის ინფორმაციით, ყოფილი პრემიერის გარდა რუსეთიდან ჰარარეში კიდევ 2 მინისტრი ჩავიდა. მორგან ცვანგირაი 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობდა და პირველ ტურში გაიმარჯვა, მაგრამ კომპრომისული შეთანხმების შედეგად რობერტ მუგაბე ქვეყნის პრეზიდენტად დარჩა. ცვანგირაიმ კი პრემიერ-მინისტრის პოსტი დაიკავა. გუშინ გავრცელებული ინფორმაციით, ზიმბაბვეში სამხედროებმა მძევლად აიყვანეს ქვეყნის პრეზიდენტი რობერტ მუგაბე და მისი დაცვის წევრები. მედიის ინფორმაციით, ზიმბაბვეს პირველმა ლედიმ გრეის მუგაბემ ქვეყნის დატოვება შეძლო. ნოემბრის დასაწყისში 93 წლის რობერტ მუგაბემ თანამდებობიდან გაათავისუფლა თავისი მოადგილე ემერსონ მნანგაგვა, რომელიც მის სავარაუდო მემკვიდრედ ითვლებოდა. მნანგაგვას მთავარ მოწინააღმდეგედ სწორედ ქვეყნის 53 წლის პირველი ლედი გრეის მუგაბე ითვლებოდა. ორშაბათს კი ზიმბაბვეს გენერალური შტაბის ხელმძღვანელმა კონსტანტინ ჩივენგამ პრეზიდენტს მოუწოდა შეეწყვიტა წმენდა მმართველ პარტიაში. ეს იყო ჩემს ხელდარსებული ინფორმაცია. ახლა კი ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. მე კი დროებით გემშვიდობებით.